მოკლედ სულ ჟღერს ჩემგან რომ რაღაცა ჩემი დედულეთი გურია რაღაცა ვაპელირებ ხოლმე ამ თემით და მეამაყება. გურია ჩემთვის იწება ამ ქუჩაზე. ამ ქუჩაზე დატანტანებს. რუსთავის ქუჩა ოზურგეთში. მთელი ზაფხული, ყოველ ზაფხულს პრინციპში აკვატარებდით მთელი ასე ვთქვათ ჩხაიძეების მონაგარი. აი, რა გახსენდება ყველაზე მეტად ისეთი, აი, დასამახსოვრებელი გური. აქცენტს იკიტებდი აქაურს, ჩადიოდი ხოლმე. კი, აი, რაღაცა ძალიან მომწონდა ცა. ცა რომ იმართავდნენ და მე რაი ყველა მანდილოსანს ხალხს აი ეს რაღაცა პერიოდი მე რაი ცათი მიმართა. აი მე მაგ კიდე რა სიტყვებია გურული. ო ძალიან ბევრი ღვაჭიჭა. აბა რა ნიშნავს? ბაკაკი. ბაკაკი, მაგრამ ინერეთ ღვაჭიჭა. რუსიკო. აი გას. კარგი. ყველა ალბათონა რუსულ. მოведით ანრი ჯოხაძის მე რა იქნება სახმუზე. ანრი გვაინტერესებს აქ როგორ ესე იგი აქ გაიზარდა? გაიზარდა ბებია ბაბუას ოჯახში და ბიძაბითოლასთან და როგორი ბავშვი იყო? ვიცი რომ ადარეული, აი როგორიც არეი ვაფშე თავისი ენერგიით ეს მოდის ყველაფერი ბავშვობიდან. ნიფხავში დატანტალებდაო. იგი არა ლადი ძველ დარბობა. თუ შენ მოგჩენის მეგობრები, რომლებიც აქ გაიცანი და დამეგობრდნენ. კი, რა თქმა უნდა, პერიოდულად გვაქვს ეს შეხება, ну, არ ვიკარგებით. გამომდინარე იქიდან რომ ჩამოვდივარ. აქ ცხოვრობენ თუ გაწამოვიდნენ? სადა და ზოგი თბილისშია, ზოგი აღარ არის მიმოფანტულები. რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე სუფთა მოგონება, რაც შეიძლება ადამიანმა გაიხსენო ბავშვობიდან, იმიტომ რომ ხო, არ ვიცი. სხვა ისეთი არ მახსენდება, რო იტყვია. ამაზე მაგარი, ვიდრე ოზურგეთში გატარებული ჩემი ბავშვობა. აშტებში რო ჩაქსვამდა და გაბანავდა? აი გაიხსენე ისა. ხო. ანა კოხრეიძე. დინარეზე მიმარებდით, იმიტომ რომ როგორც წესი არ გიშვებდნენ. ხალხს შორის მაქსოს ერთ ზაფხულს რო ჩამოვედით, ბებიამ დაკლა ქათმები და ნუ შეაგდო წვავს და რუსიკო დაღლილი წამოწოლილი გამოუტანავად ერთი ქათამი. ერთი ქათამი გამოგვიტანა. შემწვარი, ორ ბავშვს იმ მომენტში. მიაძახა დედამის რომ ჩემ შვილებსო ერთი ქათამიო არ ყოფნისო. გამოხედა ბებია ჩემა. ნენა, მე მეგონა შვილიშვილები ჩამომდიოდა სტუმრად და ტურები თუ მოყავდა დაგეტოვებინა თბილისში. აი გურული იუმორი. აბა რა ეგრევე. არ ყავდა შეყვარებული აქ? აქ არა. არ ყავდა სამეზობლოში? არა. არავინ არ მოგწონდა? არის არ ცხოვრობდა. ასო ბიძაშო დეიდა. აქ ცხოვრობდა ჩვენს გვერდით. ანა კოხრეიძე, რომელიც იყო ჩემი განუყრელი მეგობარი. და სულ ვაბრალებდი რომ ვიყავით რაღაცა შეყვარება მე მომწონდა. მიხვდი ხა ბავშვები ვიყავით პატარები 6-7 წლისები და ყოველთვის რაღაცა ესე აი როგტენიან ხოლმე რა აი მაგას ანაია მოწონდა. და მეგობრობდით, ძმაკაცობდით, დღემდე ასე ვართ. ალბათონო რუსკო, სადაური ზალი გინდათ, აი გულწრფელად. სადაური? მე გურული ხალი მინდა, ბატონო. ჩემენაზე უნდა მე მყავს ზალი იმას შემოვედე, როგორ უყარნამ და როგორ მიყვარს. სამი შვილი ყავდა ბებია ბაბუას და აი სულ მახსოვს რომ ეს იყო თანასწორი ასე ვთქვათ აი ქართული გადაკოლა შვილებზე არისო აი გამორჩეული ბიჭი აი ყველაფერი ბიჭიზა მინდა ხოლმე აბა ზუსტად იმიტომ რომ აი როდესაც мама ციხეში იყო აი ხო ჩვენი ოჯახის მაგალითზე მოუყვებით ფაქტობრივად ბებია ბაბუამ და ბიძამ გაგვატანინა გაგზარდა ის 8 წელი სანამ мама იყო საპატიმროში აი ამ მამობას და აი ამ ასე ვთქვათ ძალას, რასაც ოჯახში მამაკაცის რაღაცნაირი ასე ვთქვათ არსებობა ქვია. არა, ეს იყო რუსიკოს ძმა. ზურაბ ჩხაიძე. ხო. ზურაბ ბიძია, რომელიც აბსოლუტურად აი წევდა აი ჩვენ მიმართ მამობას. საოცარ ოჯახში იზრდებოდი ჩემო ანრი და იმიტომაც დადექი ასეთი საამაყო კარგი ბიჭი. ბაბუა უკრავდა იმდენ ინსტრუმენტს, აქ ესეთი კედელი იყო, აი უამრავი გიტარა, მანდოლინა, შილიშელმა დაინაწილეს. აი ეს მუსიკალურობა ზოგადად მოდის. იცი რა გითხრა ჩემო კარგო?
ამაც ყველაფერს დედები განაპირობებენ ოჯახში. მამები არა, მამა წავა სამსახურში მოვა საღამოში. როგორ გაზრდეს? ეხლა დედებიც სამსახურში. რა სამსახური არ უნდა მაგას? ეხლა არის უპატრონო ბავშვების პერიოდი. მომისმინე. რასაც დედა ჩაუნერგავს შვილებს, შვილები მიდის იმ მიმართულებით. სულ რო ხესრო ეძახო ყოველდილას, გახმი, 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 გახმება ისე. შვილს რო ჩაუნერგავს სიტყვას, სიყვარულს, მეგობრების, ნათესავების მიმართ, ის სხვანაირად იქნება. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის.